თუ შენი smartphone იღებს ძალიან ცუდ სურათებს, მაშინ უყურე ამ ვიდეოს და ყველაფერი ისე გააკეთე, როგორც მე ვაკეთებ. გახსნათ კამერა. შევიდეთ setting-ებში. ჩაყევით სულ ქვემოთ დაბლა და restore default settings დააჭერეთ. დავაჭიროთ OK-ის. შემდეგ დაბრუნდით. შემდეგ დავეთანხმოთ. აქაც OK-ი მივწერთ. და ამის შემდეგ თქვენი ტელეფონი გადაიღებს ისეთივე ფოტოებს, როგორც იყო ეს დღიდან.